Dilamshidobisia. Sakartvelos pirveli arxia tkuan ureb gadatsemas piradi ekimi Mari Malazonia surdo targmaind. Dasakurvelia dghesats adamianze visaubrebt da visaubrebt srul fizikur, mentalur da socialur ketildgheobaze, anu visaubrebt adamianis shartelobaze. Da es tkuantvis moulodneli ar aris, tumtsa akhla rodesats me tkuen gesaubrebit me marto vdgavar tkuens tsinashe da tkuen ekranze chems gamosakhulebas khedavt. Როგორც ერთი ადამიანის გამოსახულებას. Დიახ, ასე ვართ ჩვენ, ვიბადებით მარტონი, გარკვეულ ეტაპს ცხოვრებისას გავდივართ სხვა ადამიანებთან ერთად ან მარტო და ყველა ეტაპზე გვახსენდება. Რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანისთვის სხვა ადამიანი და რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანმა იპოვოს საკუთარი თავი მარტოობაში. Ეს არის Dilema romlis წინაშეც ყოველთვის იდგა ადამიანი და არის კითხვები რომელიც ან აშინებს, აშფოთებს, ან პირიქით ამშვიდებს ადამიანს. Გვაშინებს მარტოობა. Რა არის მარტოობა? Არის მარტოობა და არის განმარტოება. Რასთან არის ეს ყოველფერი დაკავშირებული, როგორ უნდა ვთარგმნოთ ეს ყოველდღიური ცხოვრების ენაზე და რას უნდა ველოდოთ ამ ტერმინებთან ასოციაციით. Დღეს ბევრი რამ გვაქვს სათქმელი, ძალიან სერიოზულ თემას შევეჭიდეთ. Სიმართლე გითხრათ, ეს თემა ყოველთვის ძალიან მაღელვებს და მაინტერესებს და ამიტომ ვფიქრობ, გასაკვირი არ იქნება თუ დღეს ამ თემაზე საგანგებოდ ვისაუბრებთ ჩვენი საზოგადოების საჭიროებებიდან გამომდინარე, მაგრამ ვიდრე უშუალოდ თემაზე ვისაუბრებთ. Მინდა გაგიზიაროთ სიახლე, რომელიც ფიქრობ ძალიან ბევრ ადამიანს დააფიქრებს. Სიახლე, რომელიც მტკიცებით მედიცინას უკავშირდება და ერთი შეხედვით თითქოს ჩვენთვის გასაგებ და ნაცნობ თემას ეძღვნება, მაგრამ მაინც მტკიცებულებებია და ამას გათვალისწინება სჭირდება. Დიახ. Როდესაც სიახლეზე ვსაუბრობთ, ჩვენ მხედველობაში გვაქვს ინფორმაცია, სწორედ მტკისებითი მედიცინის მონაცემების შესაბამისად, რომელიც ძალიან ბევრჯერ არის გადამოწმებული და ძალიან დიდი სიფრთხილით ვამბობთ ყველა სიტყვას. Მარტივი მიზეზის გამო იმისათვის, რომ ყველა სარისკო სპეკულაცია და სამეცნიერო სპეკულაცია გახლავთ სრულიად რეალური თანამედროვე სამყაროში იყოს თავიდან აცილებული. Ბევრჯერ გადამოწმებული, ძალიან მაღალი სანდოობის ინფორმაცია, რომელიც ფიქრობ დღევანდელ თემას ძალიან უხდება. Ინფორმაცია უკავშირდება ბრიტანეთის ფსიქოლოგთა საზოგადოების მიერ გამოქვეყნებულ ინფორმაციას თავისივე გამოცემაში, რომელიც ჯერ კიდევ 2016 წელს გამოჩნდა პირველი ეტაპის კვლევების შესაბამისად. Და ამ ინფორმაციის თანახმად აღმოჩნდა, რომ ადამიანებს ძალიან სჭირდებათ ერთი მხრივ სოციალიზაცია და მეორე მხრივ სოციალიზაციის ქვეშ გამიჯნა ერთმანეთისგან. Ეს არის ბევრი უცნობი ადამიანი და საზოგადოების სიმკვრივე, ანუ როდესაც ადამიანი არის სხვა ადამიანთა გარემოცვაში, რამდენად დატვირთულია ეს სივრცე და მეორე ადამიანის ურთიერთობა და მჭიდრო კომუნიკაცია სხვა ადამიანებთან, რომლებიც არიან მეგობრები და რომელთა დამსახურებით ისინი არ გრძნობენ თავს მარტოდ. Ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ადამიანისთვის ის კომფორტი, რომელსაც ეს ურთიერთობები უქმნის და სწორედ ეს გახლავთ ადამიანის სოციალური კეთილდღეობა. Და როდესაც შეისწავლეს მეცნიერებმა ჯერ კიდევ პირველი კვლევის ფარგლებში, არის თუ არა ასეთ შემთხვევაში მნიშვნელოვანი წინაპართაგან მიღებული კმაყოფილების განცდა, აღმოჩნდა, რომ დიახ, როდესაც ჩვენ გრძნობთ სოციალურ კეთილდღეობას, ამაში თავისი წვლილი უკვე შეიტანეს ჩვენმა წინაპრებმა. Ანუ მათ შექმნეს წინაპირობა იმისათვის, რომ ჩვენ სოციალური კეთილდღეობა დღეობა და მისი განცდა მემკვიდრეობით მივიღეთ ერთგვარად და ამას აქვს თავისი ახსნა თუნდაც საზოგადოების ან ოჯახის მოწყობის პრინციპით. მაგრამ როდესაც დააკვირდნენ ადამიანს რა ურჩევნია სოციალური სიმკვრივე, მაგალითად როდესაც ხალხმრავალ საზოგადოებაში ის არის ერთ-ერთი მრავალთაგანი და მაგალითად მეგობრული კომუნიკაციები, რასაკვირველია, ადამიანთა უმრავლესობამ სოციალური კეთილდღეობისთვის აირჩია მის მიმართ მეგობრულად განწყობილი და მისთვის ძვირფასი ადამიანების წრე, სადაც ის მჭიდრო კომუნიკაციას ამყარებს. Მაგრამ აი ამ პროცესში შეისწავლეს ადამიანის მარტოობის განცდა.
ჭირდება თუ არა ადამიანს განმარტოება და გრძნობს თუ არა ადამიანი მარტოობას, თუნდაც ბევრი ადამიანის გარემოცვაში. აღმოჩნდა რომ დიახ, ეს ასეა და აი ასეთ შემთხვევაში კიდევ ერთი ფაქტორი გამოიკვეთა. ფაქტორი, რომელიც ადამიანის ინდივიდუალურ მახასიათებელს წარმოადგენს და ადამიანის ინტელექტი ჰქვია. Da, როდესაც დააკავშირეს ინტელექტი და განმარტოების სურათი, სურვილი, ინტელექტი და მარტოობის განცდა, აღმოჩნდა რომ ინტელექტის მაჩვენებლის ზრდასთან ერთად ადამიანებს ეს განცდა უმძაფრდებათ და თუნდაც ძალიან კეთილგანწყობილი ადამიანების გარემოცვაში. Რაც უფრო მაღალი ადამიანის ინტელექტი, შეიძლება მასში უფრო მეტად იყოს გამძაბრებული მარტოობის გრძნობა და რაც უფრო მაღალი ადამიანის ინტელექტი, მას შეიძლება სულ უფრო მეტად ჰქონდეს განმარტოებისაკენ ტოლვა. Ეს იყო კვლევის შედეგები, რომელიც პირველად 2016 წელს გამოქვეყნდა და გაგიკვირდებათ და მას შემდეგ ჩატარებულმა, უპირველეს შეკრებილმა მონაცემებმა და ჩატარებულმა ანალიზმა ეს მონაცემები მხოლოდ დაადასტურა. ამიტომ თავისუფლებას ვაძლევ და რეტროსპექტულად გთავაზობთ ამ ინფორმაციას, ჯერ კიდევ 2016 წლის მონაცემებს, რომელიც უახლესი კვლევებით მხოლოდ დადასტურდა. ეს გახლავთ სიახლე, ეს გახლავთ მტკიცებითი მედიცინის შესაბამისად მომზადებული პუბლიკაცია კონკრეტულ კვლევებზე დაფუძნებით, რომელიც ჩვენმა ბრიტანელმა კოლეგებმა საერთაშორისო საზოგადოებას გაუზიარეს სპეციალურად მათი საზოგადოების მიერ გამოქცემულ ჟურნალში და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ამ თემაზე საუბარს ჩვენი რეალობის გათვალისწინებით გავაგრძელებთ და გავაგრძელებთ ძალიან ბევრი დეტალის გათვალისწინებით. Ai რა დეტალებზე იქნება საუბარი, ამას უკვე გავარკვევთ უშუალო ჩვენი გადაცემის მსვლელობისას, რადგან ახლა სტუდიაში შემოგვერდება ჩვენი გადაცემის მართლა ძალიან დიდი მეგობარი და გულშემატკივარი, რომელთან ერთადაც პრაქტიკულად საუბრების ციკლი მიმდინარეობს. იგი გახლავთ ფსიქოლოგი, ფსიქოთერაპევტი, გეშტალტ თერაპევტი პროფესორი ქალბატონი ხათუნა გოგელია. დილამშვიდობის ხათუნა, მოგზანდით. Dilamshidobis, mihari aro marto ar var da ar miçes ganmartoeba am temasan dakavshirebit. Tumtsa chven maqorebos autselobat unda gavaxsenot rom shemtkhovit ar movedit am temastan. Es tema didi khania mkonda me gadanakhuli soret im hierarkhiis gatvalisnebit rats tematurat gaviaret. Chven davizqet adamianit da adamianis svadasva tsakhnagi gaviazret psikhologiis jrilshi. Upro metic, ჩვენ ცადეთ და ადამიანის სხვადასხვა გარემოში, სიტუაციაში, სხვადასხვა ასაკში წარმოვიდგინეთ და სხვადასხვა საჭიროებების შესაბამისად. Მაგრამ შემდეგ გავაფართოვეთ, როგორც ხდება ხოლმე თავად ადამიანის გარშემო კონცენტრული წრეების სახით, გავაფართოვეთ ჩვენი საუბრების თემა და ასე აღმოჩნდით ოჯახში. Ასე აღმოჩნდით შემდეგ უკვე საზოგადოებაში და ყველა ის კომპონენტი, რაც ადამიანს ოჯახთან, საზოგადოებასთან, საკუთარ თავთან აკავშირებს, ერთ საერთო ჯაჭვში ავკინძეთ. Მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი აღმოჩნდა, აი ამ ყველაფრის მერე, როდესაც მასშტაბი ასე გაფართოვდა, ადამიანი დარჩა კი მარტო, თუ ადამიანი გახდა ორგანული ნაწილი იმ სოციუმისა, რომელზედაც ჩვენ საუბრობდით. Ადამიანი, რომელიც ასე თანმიმდევრულად მივიყვანეთ ფართო საზოგადოებამდე, ისწრაფის თუ არა განმარტოებისკენ, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ბევრი ადამიანია მის გარშემო. Და სხვათაშორის ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე განცდა. Შეიძლება ძალიან ბევრ ადამიანთან ერთად იყოს ადამიანი და კონდეს მარტოობის დაუძლეველი განცდა. Და შეიძლება პირდაპირი გაგებით მარტო იყოს რაღაც სივრცეში და არ კონდეს ასეთი განცდა. Არის ბევრი კითხვა, რომელიც მე იმედი მაქვს პასუხი გაუცემელი დღეს არ დაგვრჩება, თუმცა ვიდრე უშუალოდ ამ თემებზე ვიმშელებთ, ალბათ მნიშვნელოვანია გავატაროთ მიჯნა ორ ტერმინ შორის და ორ სიტყვა შორის, რომელიც ძალიან ტევადია. მარტოობა და განმარტოება. Რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ ისინი სწორედაც გავმიჯნოთ ერთმანეთისგან? ვისაუბროთ ამ ერთ რთულ თემაზე. ნამდვილად. ძალიან მოცულობითზე. აი, რამდენი მოსაუბრეც არის, რამდენი ადამიანსაც გაუცდია, ვთქვათ, მარტოობა, იმდენი ახსნა თითქმის მარტოობის. Და საუბრის დროსაც თუ ვინ საუბრობს, ვინ
usmens am saketxs martobaze su svadasva shedegebamde sheba miguqanos am saobarma magram dges shevetsadot ro titon pirlol rikshi martlats sitqas daukirdet ro meits zogjer tragikulat aghikmeba magetsat martoba am dros chven tskhorebash zalyan khshirat vart marto magram gaachnia i martobas როგორ შევიგძნობთ მას, როგორ აღვიქვავთ და რა განცდით ვატარებთ მარტოობას. Იმიტომ რომ ყოფილა ესეთი მომენტი, რომ ვთქვათ, მარტო ხარ სახლში, მარტო ხარ რაღაც გარემოში, მარტო ხარ რაღაც ჩვენს აზრებში, მაგრამ ეს ტრაგიკული არ არის ეს მარტოობა. Და ის გამოთქმაც, რომელიც უკვე ყველასთვის ძალიან აცნობია და ხშირად ჩვენ მარტონი მოვდივართ ამ ქვეყანაში და მარტონი მივდივართ. Ესეც ყველაფერი შედარებითია. Ის პატარა რომელიც მოდის მარტო, სულ რამოდენიმე საათია შეიძლება მარტო იმ პროცესში და ბოლომდე მარტო არც ის არ არის. Მე არის უამრავი ადამიანი, რომელიც მის გარშემო ტრიალებს. Თუ არა და რეალური მარტოობა, მაშინ ადამიანი ვერ გადარჩება. Მითუმეტეს ადამიანი სხვა ასეთი ცხოველების შემთხვევაში არ შეიძლება შანსი, მაგრამ ადამიანის შემთხვევაში წარმოუდგენელია, რომ ახალშობილი მარტოობაში გადარჩეს. Mere modis tkvat is momenti ro es martoba tkvat rogor saxes izens, khom? Da aise sitqas ro miubrundet, pudze romelits martod marto tkvat es sitqa da martoba, ganmartobasats igives pudze aks, mara absoluturat sva shinarse aks da chven amas tkvat davinakhavt rogori. Pirlol rikshi ra martoba ertgvari mdgomareoba. Განცდითი მდგომარეობა. Და არა ფიზიკურად რომ მარტო ვარ. Არა, განცდითი. Არა მარტო ფიზიკურად მარტო ვარ. Ანუ განცდითი ემოციური მდგომარეობა, მარტოობა. Და რა შეეხება განმარტოებას? განმარტოებაში ადამიანის აქტივობა ჩანს, ანუ მისი განხორციელებული ქმედება. Ანუ ინიციატორია თითქოს თვითონ განმარტოვდა. განმარტოვდა, ანუ ის გავიდა თითქოს მარტოობაში. Ეს ორი სხვადასხვა რაკურსით დანახული მარტოობა, განხორციელებული მარტოობა. Მარტოობა თვითონ შეიძლება იყოს ფიზიკური, ხო, იზოლაციური, რომელიც ბევრმა ერთგვარად ძალიან დრამატულად აღვიქვით იგივე პანდემიის დროს, ხო? Და ვთქვათ, იყო ეს მომენტი გამომდინარე ხასიათობრივი თავისებურებებიდან, ხო? ინტრავერსიულ ადამიანებს, რომლებთათვისაც მარტოობა უცხო არ არის, არც ისე დრამატულად შეიძლება მოჩვენებოდათ. Ძალიან აჩქარებულ ტემპში მცხოვრებ ადამიანებსაც ეს მარტოობა პირიქით დაეხმარა ტემპის შენელებაში, პაუზის მონახვაში, ერთგვარ რესტარტში, რომ ვთქვა, ანუ თავიდან რაღაცების გადატვირთვაში. Ხოლო ისეთი ადამიანებისთვის, რომლებიც საზრდოობენ სოციუმში ყოფნით, ეს მარტოობა ბევრად უფრო მძიმე იყო. Ამავე დროს აქ მარტოობა არ იყო ერთ მარტო იზოლაცია. ზოგი იზოლაციაში იყო თავის ოჯახის წევრებთან ერთად. Ანუ გარკვეულ ერთ სივრცეში ბევრი ადამიანი გარკვეული სიმჭიდროვით, რომელმაც წარმოაჩინეს, რომ შეიძლება მათ საერთო არაფერი ქონოდათ. Და ერთ-ერთი განსხვავება, რომელზეც ახლა შეგვიძლია რომ გადავიდეთ, არის იუნგისეული განსხვავება მარტოობის. Რომ მარტოობა ეს არ არის, როდესაც ჩვენს გარშემო არავინ არ არის, არამედ როდესაც ვინ ჩვენს გარშემოა, შენ არ შეგიძლია ესაუბრო შენთვის მნიშვნელოვან საკითხზე. ან თუ ესაუბრები მათ, მათ არ ესმით შენი. Ანუ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი ამ მდგომარეობის, განცდითი მდგომარეობის, მარტოობის, როდესაც შენ კონტაქტი არ გაქვს იმ ადამიანებთან, რომლებიც შეიძლება ფიზიკურად ჩვენს გვერდზე არიან. Ანუ იქ ასაკობრივი სხვაობა, ინტელექტუალური სხვაობა, ინტერესთა სხვაობა, ვთქვათ, იგივე ხასიათობრივი სხვაობა. ვიღაცა ისვენებს შენს გვერდზე, როცა ჩუმად არის.
Hot, cât mișii, xasiet obrivi momente iesetia. Rodesat, coaft, coat, n-aș coa mișo iesetia ramero, câmi umbro, martobam, didarta pupunebao, da, intelectualur, intelectualta, tuș. Așa că tocmai ori sarge belimo axo, ertiro tavis tavtar da gender me ori roșcoptanari gat. Es aris es poziția ira tocmai tavit gat saubari. Vint ras am bob smart obase. Es misi prisma amart obis. Da. Iți te adem ani romisă zâle am nișnolovani aro. Interacția și chevides. Tavisi gândtebi, ideebi. Cola perigagizi aros da. Cuverdeari adem ani romisă mas. Romlit sat misi ares mis elementarulat, agetebs tkuat eset rogor tkuat vizualizacias ro vitom usmes mara se amdo jar usmes imitro pasuhi am adamens ce da maqmaqopirebeli usmes magam ares mis mis es itsves zalyan seriozo martobis gantstas Da, ieseti gândsta mart obis răsulis adamiaș, îmi tot ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი შეეხეთ. Როდესაც თქვენ ბრძანებთ რომ ჩვენს გარშემო ადამიანებს შეიძლება საერთო ენაზე ვერ ვესაუბრებით ან ვესაუბრებით და მათ არ შეუძლიათ ეს აღიქვან და ადეკვატურად მიიღონ. Ის განცდა ადამიანებს სხვადასხვა ასაკში განსხვავებული აქვთ. Და პირველად ამას თითქოს ეჯახება მოზარდი. Და მოზარდს სულ გონია, რომ ასეთ მდგომარეობაშია და მოზარდთა საკმაოდ დიდ ნაწილს, როგორც გამოცდილება აჩვენებს, სწორედ ამის გამო აქვს სირთულეები, რომ განსხვავებულია მისი, თქვათ, ინტერესები, განსხვავებულია მისი სათქმელი და განსხვავებულია აქმა იმ გარემოცვისა, რომელშიც ის არის. Შემდეგ ცხოვრებაში არაერთხელ დგება ასეთი ეტაპი. Da, aranaklep vidre mozarteps aseti gantsda euplebat khandazmulebs da khandazmulebis shemtkhovashi tsai rodosats metslebis manzle matkvebis sakitkhebze mushaobdi ai ik psikhologiuri tsakhnagibis sore damas ukoshirdebot rom sul aresmit mis mat garshemo mqopebs ras tsulis es adamiashi ra garda imisa ro aghzravs martoobis da uzlevel gantsdas ras apuchebs es martoobis gantsda riti tsulis is adamias da Ramu aș studia, am să dăm ien istoris. Ai robot cu tot el a să aștepti să vadă să găra tăgik mai bă. Pirol drăgici, băt era adam ien istoris anu. Sub băt era trulo bisa să kidan dat grebuli, mozardobit dam tărebuli. Mistvis e smart o bis gândsta. Ești garis gândvitare bisem a perchebeli tăris. Ucoe, tkivilis mi ro is araris mothovna de kera rogor tkat. Is aru quart elementarul atesero tkat. Rotsa mas uradreba sarakceven arusmen. Anu es mistvis zalyan seriozuli. Aghi koms ro aru quart. Aru quart. ESV არის უკვე მოზარდობის ასაკში, რომელიც უკვე სხვა პირობებიდან გამომდინარეა. Თვითონ მას აქვს გარკვეული ძორები, აღრევა ფასეულობების, სიახლეებისადმი დამოკიდებულება, ფიზიოლოგიური ცვლილებები და ასე შემდეგ და მისი არესმით. Ეს იწვევს ძალიან ხშირად შებრუნებას საკუთარ თავში, ხო? Დარჩენას Tavis tavtan, izolația și anu, ceaketo, ascaste, șemubruneba, anu, dar ați introversiul momente, bihteba, da, ai is șemubruneba, aftucat, șeleba, tragicul lui Osrasim Dimes, izoso, anu, autoagresit, romlebiț, mozarteps, alehșirata, actho, tu, droze, mat, igive, es martobar, da, zlevina, gare, moman, specialist. Ugacra, trom, gertobit, magram, zalien, nișnelovani, anu, martobis, da, zleveli, gans, da, mozarci, și izleba autoagresii, inapiroba, hloci, des. Imit omrom, misiare smit, is araris, azetucat, mirebuli, ის არ არის სასურველი, ის შედის თავის თავში, იკეტება და ასე ვთქვათ, არც იმდენი საშუალება და რესურსი აქვს ზოგჯერ ყველა ასაკის ადამიანს და ძალიან ხშირად მოზარდს, რომ მარტო გადაწყვიტოს ეს პრობლემები. Აი ამ დროს არის ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი თერაპიაში მისვლა.
იმიტომ რომ ამ მარტოობაში ადამიანს უჩნდება ის, ვინც მას უსმენს. Ucideba is vinst dilops romas gaugos, mosmenis garda, de is romelit mastanertat modraops, am martobis, martobidan gamosavalis nahuashi, gzebi knebes, anum to martoba ratum rat mohta. Anum martoba tkad ragatsam gamoitsuia, me vergaminges, rogor mohtaro vergaminges, izganelo tiro gaeko. Არის განაის ადრესატი ამ სიტუაციის, როგორ შეგიძლია რომ მას გააგებინო და ასე შემდეგ, რომელიც აი ფსიქოლოგთა მიდის უკვე ესეთი მუშაობა, ხო? მარტო არ ხარ, უკვე შენს გვერდზე არის ადამიანი, რომელიც შენს წინ არის, ესწრება შენს საუბარს, ისმის, გისმენს და მე უკვე ერთად წყვეტთ ამ პრობლემას. გთავაზობს ამოცანის გადაჭრის შესაძლებლობა. მოყვება ამოცანის გადაჭრის დროს. როდესაც ჩვენ აი ამ ლოგიკას მიყვებით, ერთი მხრივ ჩვენ მივედით საკმაოდ ნეგატიურ სცენართან, მოდით ასე ვთქვათ, როდესაც მარტოობა ადამიანში არც თუ ისე კარგ ზრახვებს აღზრავს, შეიძლება მაგალითად მუზარდში ავტოაგრესია განაპირობოს, მარტოობა რომელიც ადამიანის ვთქვათ შესაძლებლობებს ზღუდავს, აფერხებს თითქოს ადამიანს. და მეორე მხრივ არის მარტოობაში კარგი? Რა არის კარგი? მარტოობა ეხმარება ადამიანს? Რაში ეხმარება? Ადამიანს პირველ რიგში, აი როდესაც ფრანკლი ამბობდა, რომ ადამიანს ეშინია მარტო დარჩენის, იმიტომ რომ ადრე თუ გვიან თავის თავში ჩახედვა მოუწევსო. პირველ რიგში პიროვნულის დისთვის ეს მარტოობის მომენტები აუცილებელია. Პიროვნულის და ესე ღერს, მაგრამ რეალურად ეს ჩვენი განვითარებაა, ხო? ჩვენი განვითარებისთვის მნიშვნელოვანია, რომ პერიოდულად, რაც არ უნდა ექსტრავერსიული იყოს, თუნდაც ადამიანი მას გასვლა ჭირდება ამ ჭიდრო დატვირთული გარემოდან და მხოლოდ მარტო რაღაც თქვათ თავის თავში რეალიზებულის, არარეალიზებულის გადაფასება, დანახვა, პაუზის დაჭერა ჭირდება ამ ინტერაქციის. ამას გარდა საერთოდ მიჩნეულია, რომ რაც უფრო განსხვავებული ადამიანი, გარკვეული ნიჭით, გარკვეული რაღაც ინტელექტუალური მონაცემებით, მართალია ამის საზომი არავის არ გამოუნახია ჯერჯერობით, ესე ზუსტად და იდენტურად რომ გაზომო, მაგრამ მას ძალიან ხშირად უფრო მეტად სჭირდება ხოლმე მარტო ყოფნა თავის რაღაც იდეებთან, თავის განცდებთან, ელემენტარულად ფიზიკურად მარტო ყოფნა იმისთვის, რომ რასაც დღეს შეიძლება მედიტაციას ეძახიან ან რელაქსაციას, უბრალოდ თავის ორგანიზმს მოუსმინოს, ხო სწორია? Სად ეხა საუბრის დროს, როგორც ნუტრიციოლოგს მოგეხსენება, სად საუბრის დროს ბეზ ადამიანთან ერთად რო იკვებები და სად მარტო სიჩუმეში, სიწყერში შენ თავს რო უსმენ. Და ეს მარტოობაც მაგალითად ადრე იყო ესეთი მომენტები, რომ შემოქმედებითი შვებულება ერქვა, როდესაც უნდა დისერტაციის დასაცავად შეგეძლო თქვათ რაღაცა მომენტი უნდა გასულიყავი იმ სამუშაო გარემოდან და ასე შემდეგ, რათა რაღაც ახალი შეგექვნა. ეს განმარტოება არ არის, როდესაც ადამიანი მარტოობაში გადადის გააზრებულად, ანუ ირჩევს მარტოობას. ზოგჯერ აი ხა ჩვენ რასაც ვაპარაკობთ, რომ ვთქვათ მარტო იყო და ერთი წუთი ვთქვათ მე ცოტახანი დავისვენ, ზოგჯერ გააზრებულად, გაცნობიერებულად არ ხდება. ანუ ადამიანი ქვეცნობიერად მიდის ზოგჯერ ამ რესურსულ მდგომარეობას რო ვეძახით. ზოგჯერ გააზრებულად, აი როცა გააზრებულად ხდება გასვლა, ფაქტობრივად ამას უფრო განმარტოვებას ვეძახით, ხო? და აი განმარტოვებაზე მას ესე ყოველ შემთხვევაში თავისუფალი თარგმანია ეს ჩემი და მე არ შემიძლია ზუსტად როგორი ფრაზებით იყო, მაგრამ მარტოობას ეძახდა. ძალიან საინტერესო არის მამარდაშვილისეული ეს თავისი ფილოსოფოსობის მომენტთან შედარება, რომ ის იძახდა, რომ მართალია ჩემ სირგლივო ყველა მეუბნება, რომ რატო ხარ მარტო ან რაღაც, მაგრამ მე ვარ პროდუქტი ჩემი მარტოობისო, მე ვარ მარტოობის პროფესიონალიო, ესე იძახდა. და ის თუ ვინ ვარ მეო, შექმნა ჩემმა მარტოობამ და სიჩუმემ. ესე იგი, ეს მომენტი, რომ ადამიანს იმისთვის, რომ იაზროვნოს გარკვეულ
tucatăgit chipse gada vides urat chipit concentrațit dașeș ciuhrmav des știrdeba, ho gând martoiba. Da, își zicte magrama miuhe devați mișe oro, mizaliem bedniere adamian vicab chems garșemo, ovel tvis argi megobrebida, nișnovani adamian birneno. Da, albat imit omatski, de odată zan s-a interesat ce ens actualur. Sinam duleși. Albat is hasos mesuias, albat imit rome cartueli varo. De ce în cartuele psa hasia tepto tragicul sim subucheo. Dăm hiarul tragismio. Es moment e biac cam oricmanili. Ai ce ni hasia. Hovicites tavzenat trist agrada că dragați să magem sinam duleși. Ai acest moment, ebiciuni, evoluție urat, gadarceni, certerti, șemat geneliaro, ragața, șele, basfana, era cehe, doda, esanișa, tragicul marta, obebi, aragoax, tihana medrove, acicare, bul, temp și goax, acest moment. Magrim goax, sibizne, romelit, amas goam, subuchebine. Ezgan mart oveba. Ai element arul gad mart oveba, romelit, nebismier, bavșmaicis, rodesat, tucat, când vin me tamashops, gwerdze, anhorista, utkoiaro, me se verfsta ulop. Mi te romarto, anu, urat rebis concentrații, twistaci, irogan martoveba. Da, iseti gan martoveba, birom lebit, ragat, utkoiaro, ahlis, engui bitskeps. Da. Tundeți izolații, dan gamom din aregan martoveba, ramat, șekuna, uamravi, ragat, am pandemii, stros, hostoria. Ჩვენ რა საკურველი ამ თემას დავუბრუნდებით, ძალიან მნიშვნელოვანია ის მიმართულება საუბრის, რომელიც თქვენ აირჩიეთ და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი იქნება გაგრძელება, თუმცა მაყურებელს მინდა გავახსენო, რომ გუშინ ჩვენ გავხსენით ჩვენი გადაცემით ის კვირეული, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ცელიაკის დიაგნოზის მქონე ადამიანებისათვის. Მე მინდა გაგახსენოთ, რომ ჩვენს გადაცემაში გუშინ მთელი გადაცემის მანძილზე თქვენ ხედავდით პოსტერებს ამ თარიღის შესახსენებლად, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია გაგახსენოთ, რომ წელს ჯართობის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ჩვენ გავერთიანდით და ვთქვით, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენი ზრუნვა უკეთესი ჯანმრთელობისათვის, რომელიც ერთ ადამიანს კი არ ექნება, არამედ ექნება ყველას და ყველასათვის ხელმისაწვდომი იქნება უკეთესი ჯანმრთელობა. აი ამასთან დაკავშირებით გვინდა გაგახსენოთ, რომ ნებისმიერი საუბარი, რომელიც მთელი წლის განმავლობაში იქნება ჩვენი გადაცემის შემადგენელი ნაწილი, სწორედ ამ განცდით და აი ამ კონცეფციით არის გამსჯვალული. ჩვენ ვცხოვრობთ სამყაროში, რომელიც მუდმივად იცვლება. Იზრდება ცხოვრების ტემპი. იმატებს ქალაქის გულის სენა. იცვლება ჩვენი მოთხოვნილებები, თუმცა ხელმისაწვდომობა თანაბარი არ არის. ჩვენ ვართ საზოგადოება, რომელიც ტექნოლოგიებმა შთანთქა. Ყველგან და ყოველდღე. Გავხდით უმოძრაოები. Ჩვენ მსოფლიოს ნაწილი ვართ და გლობალური გამოწვევა ჩვენი გამოწვევაცაა. Ჩვენ გვაქვს პასუხისმგებლობა ყველას ჯანმრთელობისთვის. Გავააქტიუროთ გარემო. Გავააქტიუროთ ჩვენი საზოგადოება. Გავააქტიურდეთ ჩვენ. Გავააქტიუროთ ჩვენი მოძრაობა იმისთვის, რომ შევცვალოთ მიმართულება და დავინახოთ შედეგი. ყველგან და ყოველდღე. Ჩვენ გვჭირდება გააქტიურება ყველას ჯანმრთელობისთვის. ჩვენთვის და ჩვენი მომავლისთვის. Diah, Elena Papiashvili's mier momzadebuli es rgoli jamtolobis msoplio dghesan dakavshirebit nakhet pirvelat da chven am temas ubrundebit imtorom es midgoma da ai es კონცეფცია მთელი წლის განმავლობაში იქნება აქტუალური და ჩვენი თემებიც იქნება მისადაგებული სწორედ ამ კონცეფციასთან. Როდესაც ჩვენ საუბრობთ მარტოობასა და განმარტოებაზე, ერთი მხრივ
ყველასათვის გასაგებია, როდესაც ადამიანი არის მარტო და ადამიანი არის განმარტოებული, შევთანხმდით, რომ ეს ორი განსხვავებული მდგომარეობაა, თუმცა სად შეიძლება მიგვიყვანოს მარტოობამ და განმარტოებამ. Ეს არის არსებითი, იმიტომ რომ ერთია, როდესაც პრაქტიკულად ჯამთელ ადამიანზე ვსაუბრობთ და აქ შეგვიძლია ხანგრძლივად ვიმსჯელოთ და ძალიან საინტერესო ავტორების პოზიციები შევაჯეროთ ერთმანეთთან, მაგრამ მნიშვნელოვანია სად არის მიჯნა ნორმასა და პათოლოგიას შორის, სად იწყება უკვე პრობლემები, მათ შორის ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები, როდესაც მარტოობასა და განმარტოებაზე ვსაუბრობთ. Ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ განმარტოება, როგორც ჩვენ თქვით, აქტია, ხო? Ასე ვთქვათ, ნებელობითი ან რაღაც სიტუაციები, გაცნობიერებული, გაცნობიერებული. Მაგრამ ძალიან ხშირია, როდესაც, ну, ძალიან ხშირია, არა, მაგრამ ხშირია, რომ განმარტოებას მიყავს ადამიანი მარტოობამდე. Ერთგვარად შეიძლება ეჩვევა. Ანუ ჯერ თავისინებით განმარტოვდა, მერე აღმოჩნდა უკვე მარტოობაში. Მერე მაგალითად მოხდა ის შეიძლება, რომ ის ამ განმარტოების დროს თქვა განვითარების რაღაც სხვა სტადია, ან რაღაც სხვა პროცესები გაიაროს ორგანიზმმა და ის აღმოჩნდეს მარტოობაში. Და ყველაზე მძიმე მომენტია, როდესაც ეს მარტოობა დეპრესიით ან მელანქოლიით შეიძლება დასრულდეს. Ეს უკვე ძალიან მძიმე მდგომარეობა ადამიანისთვის. ფაქტობრივად გაუსაძლისია, იმიტომ რომ ის იმდენად მარტოა ესეთ დროს. თქვათ იქ როგორც ფსიქოანალიტიკოსები ამბობენ, თქვათ დეპრესიის დროს სხვა მარტობა, თავის დადანაშაულება მერე შეიძლება, ანუ უფრო ობიექტურად შეიძლება მოხდეს თავის დადანაშაულება და ასე შემდეგ. Და ვთქვათ, იგივე მელანქოლიის დროს გრანდიოზული დადანაშაულება მიდის იქ, სადაც თვითონაც შეიძლება არ იყოს დამნაშავე არაფრით, ანუ უკვე გაცნობიერებულთან კი არ არის, რომ მთლიანად შეგრძნებითი ესეთი ძლიერი პროცესების დროს არის. Როდესაც ადამიანი ხვდება, რომ მას და ვთქვათ, ეს მომენტი როდის ხდება, ვთქვათ, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, როცა მისი არსებობა თავდაპირველად სოციუმში არსებობა და მერე საერთოდ მისი არსებობა ფიზიოლოგიური, ნორმალური ფიზიოლოგიური არსებობა საფრთხის წინაშე, აქ უკვე ჩარევის გარეშე არაფრით არ ხდება იმ გადასარევის შესანიშნავი გარემოს და მეგობრების მიუხედავად. აქ უკვე არის ის, რომ პროფესიულ ჩარევას გულისხმობთ. ჯერ პირველ ეტაპზე თუ რაღაც ეს ზარი ჩამოკრა და დროზე მივიდა, ადამიანი თავის მხრივ შეება ფსიქოთერაპევტი გაწოდეს ამ პრობლემას და მათი, როგორც ჩვენ ვთქვით, ერთად გაიარონ გზა მარტოობიდან, ვთქვათ, ესეთ საღ კონტაქტამდე. და მეორე მხრივ შეიძლება დასჭირდეს ფსიქიატრის და ფსიქოთერაპევტის ერთდროული მუშაობა. რატომ ვამბობ ერთდროულ მუშაობაზე? იმიტომ რომ მარტოობა, რომელზეც ჩვენ ვილაპარაკეთ, მას ყოველთვის აქვს ხოლმე რაღაცა საფუძველი, ქვედინება. Და აი ადამიანი მაგალითად ისეთი მომენტი, რომ შეიძლება არ ამბობდეს მარტოობაზე არაფერს, მაგრამ იძახთ, ჩემი არ ესმით, მე რაღაც არავინ არ მიღებს, მე არავარ მათთვის სასურველი. Ეს უკვე პირველი ნიშანია იმ მომენტის. Ანუ სიმპტომებია რეალურად. ის არ არქმევს ჯერჯერობით უკაცრავად მარტოობას. ეს არის სიმპტომი, ერთგვარი ნიშანი, ზარი, რაღაც სკრიპტი, როგორ ვთქვათ, რომლითაც იწყება უკვე ურთიერთობა დამხმარე, ვთქვათ, ფსიქოთერაპევტთან, იმასთან, ვინც ამ პროცესში წავა. მაგრამ თუ მოხდა ამის გასვლა ისე, რომ ვერავინ ვერ ჩაერია და ასე შემდეგ, აქ უკვე სერიოზული ჩარევა არის საჭირო, იმიტომ რომ ელემენტარულად საფრთხე ექნება ადამიანს და მხოლოდ ფსიქიატრი ამის პრობლემა მედიკამენტოზური ეს არ არის გადაწყვეტა, იმიტომ რომ გზა საიდან მოვედი, აქ, იქიდან, როდის, რის გამო, ეს ყველაფერი უნდა მაინც თერაპიაში გამოვლინდეს,
და თავიდან გადაიწყო ვროს ადამიანმა, ასე ვთქვათ. Ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი შეეხეთ. როდესაც ჩვენ დაავადებებზე ვსაუბრობთ, ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რა არის პირველი ნიშანი. Და ვიღაცას სისუსტე აქვს, ვიღაცას თავის ტკივილი აქვს, ვიღაცას აქვს მუცლის შებერილობა. Გაჩნია რა სიტუაციაზე ვსაუბრობთ და რა პრობლემაზე ვსაუბრობთ. Ზოგჯერ არის, რომ ძალიან ბევრ დაავადებას საერთო სიმპტომები აქვს. Და ზოგჯერ არის გამორჩეული სიმპტომები, აი პათოგნომურს რომ ვეძახით, კონკრეტულ პრობლემას უკავშირდება და აი ამ პრობლემაზე ძალიან ადვილად მიგვანიშნებს როგორც კომპასი. Მაგრამ არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი ის, რაც თქვენ ბრძანეთ, როდესაც ადამიანი არ ამბობს არაფერს მარტოობაზე და ამბობს იმის შესახებ, რომ სადღაც მისი არ ესმით. Ამას ამბობს მაგალითად ბაღის ბავშვი, რომ მეგობრები თითქოს თამაშობენ ერთად და მისი არ ესმით და ამიტომ ის ცალკე თამაშობს. Ამაზე საუბრობს სკოლის მოსწავლე, იმიტომ რომ პედაგოგს არ ესმის მისი, მშობლებს არ ესმის მისი, ვთქვათ, კლასელებს არ ესმით მისი. Ამაზე საუბრობს უკვე სტუდენტი, ზრდასრული ადამიანი. Ანუ რეალურად თქვენ დაასახელეთ უნივერსალური სიმპტომები, რომელიც ყველა ასაკისთვის შეიძლება საერთო ფრაზებით გამოიხატოს. Მაგრამ მე განსხვავებულად მინდა დაგცოთ ახლა კითხვა. Ადამიანმა უნდა ისაუბროს თავის მარტოობაზე, უნდა ამოთქვას, თუ ისედაც მის გარშემო არიან ადამიანები, რომელთაც არ ესმით მისი, მაშინ როგორ უთხრას, რომ მარტო ვარ, როგორ შეშჩილო საკუთარი მარტოობის შესახებ, როგორ გადალახოს მარტოობა, თუ მაინც რჩება იგივე სოციუმში, სად არის აქ გამოსავალი? Ai tulia, ძალიან რთული. Რთულია, ნამდვილად, მაგრამ აი ერთ საინტერესო, ვთქვათ, აი ზუსტად გეშტალტ თერაპიის კუთხეც და მივდივართ, რომელსაც ქვია კონტაქტი. Ეს კონტაქტის თერაპია, ხო, გეშტალტ თერაპია. Როდის ხდება ეს პრობლემები და როგორ ხდება ეს პრობლემები, ასე ვთქვათ, ქრონიკული. Როდესაც ჩვენი კონტაქტი არის არასრულყოფილი. Როდესაც შენ ვთქვათ ასაკიანზე ვთქვათ, ხო? Როდესაც შენ შულს ეძახი, რომ მოდი ნახე რა განახო, რა წაგაკითხო და სინამდვილეში სრულიად არ არის ეს შეიძლება მნიშვნელოვანი, არამედ შენ გინდა რომ შემოვიდე შენთან რაღაც საერთქმედებაში. Დიახ. Თუნდაც სურათების დათვალიერება, ძველი ფოტოები. Რაღაც უნდა დაერქვას ის სახელი, ძალიან ძნელია, უნდა უკრთულია. დაერქვას თქვენს დიალოგში და კონტაქტში შეძლების დაგვარად ყველაფერს თავის სახელი. Ის მომენტი, რომ მე მოვყვე, ვთქვათ, რაღაცა პოლიტიკაზე, ვთქვათ, ან რაღაცა ახალ გამოგონება წავიკითხე და ის ჩემ შულს არ აინტერესებდეს. Და სინამდვილეში მე მხოლოდ კონტაქტს ვითხოვდე ამას. Შეიძლება რომ შემოვატრიალოთ და სხვა სიტყვებით უთხრა. Მაგალითად, უბრალოდ ძალიან მომენატრა რომ ერთი ორი წუთი ჩემს გვერდზე დაჭდე. Ანუ გულწრფელად უთხრათ. Ანუ ეს კი არ რეალური დიახ. მოთხოვნილებას გამოვთქვათ რეალური სიტყვებით. Ანუ კი არ შემიღბოთ განზრახვა. Იმიტომ რომ ჩვენ ესე ვზრუნავთ ხოლმე, ჩვენ რაღაცა შეიძლება ვაკეთოთ და კონტაქტი რეალური ჩვენი საჭიროების დაკმაყოფილებისთვის არის მოგონილი, ასე ვთქვათ, ადამიანის ცხოვრებაში და რეალური კონტაქტი ამ დროს რო არ ხდება, ჩვენი რეალური მოთხოვნილებაც ვერ კმაყოფილდება. Და ის თან ამ ქალაქის პირობებში, აი ეს დაჩქარებული ქალაქის პირობებში, მჭიდროვის პირობებში, ვთქვათ, შეიძლება ნაკლებად იყოს, ვთქვათ, სოფლად და ქალაგარეთ, სადაც ერთ სიბტყეში უფრო მოძრაობენ ადამიანები და შეიძლება გადაზახოს მეზობელმა და იკითხოს თავის მეზობელი, თავისივე ასაკის ადამიანი, ან თუნდაც განსხვავებული. Აქ როდესაც ესეთი სიმარტოვეა, ხო, და ვთქვათ, თან ასაკში, როდესაც ხდება, რომ მისივე ასაკის ადამიანები ბევრი შეიძლება უკვე წასულია, ან ჯანმრთელობა არ უწყობთ ხელი, ან ვერ დადიან ერთმანეთთან სტუმრად. Და ასეთ შემთხვევაში იქმნება რაღაცა ვაკუუმი, ხო? Ანუ გარკვეული მარტოობა, რომელიც სიტუაციობრივია და შენ უკვე შენ განცდებში შემოვიდა
განცდითი მარტოობა. Ესე დროს ხოლმე, როდესაც გავატონები ასაკოვანი მამაკაცთან გაუცილებლად არ მქონიათ თერაპიის, მაგრამ ასაკოვანი ქალბატონები, როდესაც არიან, ძალიან ხშირად ხოლმე რაც ხვისთვის საზიანოა, მათთვის პირიქით რეკომენდაციაში მაქვს ხოლმე. Იქნებ სოციალური ქსელებით მოვახერხოთ ამ დეფიციტის შევსება. Არ არის ეს რეალური, სუროგატი კონტაქტია, მაგრამ მაინც არის, თქვათ, იგივე, როდესაც რაზე იძახიან ხო ასაკობრივი ოჯახის წევრებთან კონტაქტის დეფიციტზე. Ვერ მოიცალა, ვერ მოვიდა, ვერ ელემენტარული მესიჯის დონეზეც კი შეიძლება, რომ კონტაქტი განახორციელო. Ოღონდ კი არ დაელოდოს ასაკიანი უნდა, თქვათ, რაღაც თავისი ინტერაქციით შევიდეს. Ეს არის ხოლმე თერაპიაზე, აი ვთქვათ, კითხვების დონეზე მის. Თქვენ შეგიძლიათ გინდათ, როგორ ფიქრობთ, აი ესეთი მომენტი და რა არის ეს მნიშვნელოვანი, ის შეიძლება მივიდეს იმამდე, რომ ელემენტარული მესიჯების თავის ნაცნობებთან სოციალურ ქსელში ინფორმაციების გაზიარებით სუროგატი შექმნას. Მაგრამ ეს სუროგატი მაინც არის უფრო მეტი, ვიდრე არაფერი და მარტოობა. Ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ლოგიკურად ახლა გავაგრძელოთ ჩვენ რუბრიკით, რომელსაც ქვია დღეგრძელობა, ის საიდუმლო. Დიახ, ჩვენ არასოდეს გვითქვამთ, რომ ჩვენი ინფორმაციით ვცდილობთ უკვდავებას მივაგნოთ. Ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ ჩვენ გვინდა დღეგრძელობის საიდუმლოს მივაგნოთ იმ ადამიანების მეშვეობით, რომლებიც ამის შესახებ გვიამბობენ. Ძალიან ღვაწლმოსილი ადამიანები და ჩვენ შევთანხმდით 12 მაის საერთაშორისო დღე გახლდათ, ექთნების საერთაშორისო დღე, განსაკუთრებული მადლიერებით ვისაუბრეთ მაშინ ექთნების შესახებ, მაგრამ საუბარი ამით არ დამთავრებულა. თქვენ იცით, რომ ჩვენ განსაკუთრებული სიყვარულით საუბრობთ ამ პროფესიის ადამიანებზე და დღეს სიუჟეტი, რომელიც უნდა თქვენთან ერთად ნახოთ, რომელიც ასევე ელენე პაპიაშვილის მიერ არის მომზადებული, სწორედ ასეთ ქალბატონს ეძღვნება, განსაკუთრებული ბიოგრაფიის ქალბატონს, რომელმაც 40 წელზე მეტი სწორედ საექთნო საქმეს შეალია და ერთად ნახოთ სწორედ ასეთი განსაკუთრებული ბული თავგადასავალი. Dali Cotkolauri, 68 წლის, 40 წელია, რაც ვარ ინფექციურის ექთანი. Კარგი, ძალიან კარგი. Შემოვივლით, ყველა პაციენტს ნახავ, გაუსინჯავთ წნევას, სატურაციას, ყველაფერს. Შევხედავთ, როგორი მდგომარეობა აქვთ. Მე გამოვდივარ და ველოდებით ექიმს, როდის მოგცემენ დანიშნულებას. Teli dragame vart ase mastan chartulebi ro ar shegvizlia mivatoot ertit otitats ki qvela rotsa ertad vart da ujers patsients mashin viqebt qvela kark shedeks kho aris umdzimesi patsienti da qvela chartuli vart amash da mashin vart upro kargat da qmaqopilebi პანდემიის დროს განსაკუთრებით ყველა ერთად ვიყავით. Პულსი ცოტა აჩქარებული გაქვთ. პროფესია, აი, იმდენად მიყვარდა, რომ სხვა არაფერი არ შემეძლო გამეკეთებინა. 17 წლიდან ვსწავლობდი პირველ სამედიცინო მაშინ კოლეჯი იყო. Როცა დავამთავრე, მაშინ გავაცნობიერე, რომ მინდოდა ექთნობა. მიუხედავად ამისა, რომ მეუბნებოდნენ, რომ მთელი ცხოვრება უნდა ავადმყოფთან გამეტარებინა, მაგრამ მე მაინც მიყვარდა ეს პროფესია და გადავდგი ეს ნაბიჯი. Თუ არ გიყვარს პროფესია, კარგი ექთანი ვერ გახდები. Unde gheqvardes adamiani, aba mouaro im patsients, tore tu ar gheqvars imas ver mouvli. Ძალიან კარგი. Ხარბატონი ნანა.
ამიტომ რომ შედიხარ პაციენტთან იმას რაც უჭირს ყველაფერი უნდა მიიტანო გულთან უნდა მოუარო მარტო ინექციები არ არის ამაში ყველაფერია ჩახსოვილი იმისი წუხილი რა უჭირს რა ულხის ჯერ უნდა გაიგო ავადმყოფის მდგომარეობა უნდა უხაროდეს იმ ავადმყოფს თქვენი შესვლა თავგადადებული შრომა. Იმიტომ რომ რთულია 24 საათი ფეხზე იდგე და კიდე გააგრძელო მეორე 24 საათი. Კარგი ექთანი უნდა იყო მოწოდებით. Აი ესაა ჩვენი პროფესია. Როცა ავადმყოფი არის მადლობელი. Აი მაშინ ვარკმაყოფილი ჩემი პროფესიის და ძალიან მეხარია როცა მადლობას მეუბნებია. Unde se va jama? Trebuie să ne sau bari, da, raki, mart, o, bis, da, zleva, ze, i sau bret. Gan mart, o, ba, șeit, zleba, tu are atamien, ma, gamu, i renos, sau, tavi, sa si ketot, dar gur gamu, i renos, se sarit niște lovani, imitoram. Mart, o, ba, stand, dacă aș trebui universaluri recepti, ar guax, tum, sa guax, schoade, schoa, sa șoa, leba, roma, ze, dați, nați, i lobrit, cu un i sau bret, imitoram. E saris, gan, stitim, dgomare, o, ba, da, misca de la hoșis, profesionali chartulă bazajiro. Da, ადამიანის nebit მიღებული გადაწყვეტილება განმარტოებასთან დაკავშირებით შეიძლება თუ არა გამოიყენოს ადამიანმა სასიკეთოდ და რისთვის გამოიყენოს, როდის გამოიყენოს, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. Ძირითადად, როდესაც ეს ინიციატივით ხდება, რომ გავიდეს ადამიანი განმარტოებაში, ეს მისი ინიციატივა და ამ ქმედებას ახორციელებს, ის ფაქტობრივად გძნობს, რომ მას რაღაცით გაზრდა, რაღაცის შემატება, მას უკვე არ ძალუც, იქ იყოს, ვთქვათ, რაღაც სიტუაციაში და მას ჭირდება განმარტოება, რათა მოხდეს მისი განვითარება. Ეხლა ეს განვითარება უკვე როგორი ხდება და ვთქვათ, დაწყებული საქმის დასრულება იქნება და აღმოჩენილი ნიჭის განვითარება იქნება თუ თვით დაკვირვება იქნება, რომელთაც ის რაღაც ახალს აღმოაჩენს, ეს უკვე ადამიანის რესურსზე არის დამოკიდებული, მის შესაძლებლობაზე, მაგრამ პირველ რიგში ამისთვის აკეთებს ადამიანი, მას არ ძალუც ისე ყოფნა, მისი ეგზისტენცია უკვე ისეთი მისთვის არ არის, მას რაღაცის მიღწევა, რაღაცის შეცვლა სურს. Და ეს ფაქტობრივად იგივე როგორც თქვა შეიძლება ადამიანი იყოს ექიმი და მოხდეს კონდეს მას მოთხოვნილება განმარტოების, რათა რაღაც მისი წერლური ნიჭი გამოვლინდეს, ან მხატვრობის, ან რაღაცა სხვა მომენტი, რომელიც მის ქვეცნობიერ შერდგარ მოთხოვნილებაც ის. იმას გაყავს ვთქვათ, განმარტოებაში, არამარტო გაცნობიერებულ საჭიროებას, არამედ აი ის, რომ მას ისე აღარ ძალუც და უნდა რაღაცა შეცვალოს. Ანუ რეალურად განმარტოება შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენი განვითარებისთვის, თუნდაც იმიტომ, რომ ეს იყოს პაუზა, როდესაც შევაფასებთ იმას, რაც უკვე გავაკეთეთ, რუტინულად თუნდაც ვაკეთებდით. რისი გაკეთება აღარ გვინდა ან აღარ შეგვიძლია და აბსოლუტურად გააზრებულად გავაგრძელებთ შემდეგ ეტაპზე. Ანუ რომელ რაღაც ეტაპზე აღვანა გვჭირდება. დიახ. Ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მეგობრობისთვის, თანამშრომლობისთვის და იმისთვის, რომ დღეს მარტო არ დამტოვეთ და არც განმარტოვდით ჩვენ რეალურად საჯაროდ ვისაუბრეთ იმაზე, რაც შეიძლება საყურადღებო იყოს ჩვენი საზოგადოებისათვის, მიჯნა მარტოობასა და განმარტოებას შორის და სიკეთე, არა მარტო არის ამაში ნეგატიური, არამედ თავარი სიკეთე რა შეიძლება ვიპოვოთ მარტოობაში და განმარტოებაში და როგორ გამოვიყენოთ ეს სიკეთე ადამიანისათვის. მაყურებელს შევახსენებთ, დიდი მადლობა ხათუნამ ამისთვის. მაყურებელს შევახსენებთ, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ფსიქოლოგი, ფსიქოთერაპევტი, გეშტალტთერაპევტი ქალბატონი ხათუნა გოგელია. პროფესორი არ თქვი, კიდევ ერთხელ უნდა თქვა, აუცილებლად, დიახ, პროფესორი ხათუნა გოგელია და მე არ გემშვიდობებით, რადგან წინ კვებით შუქნიშანი გველოდება.
Mes toret impoziții din mida cavagzelu copit șocnișani romeli poziții din ați tradițiilor gesalme bitan vasrulep holme gadețemas. Dar odisat mev dgavar marto da max electromot obiloba აღმოჩნდა რომ დიახმე მარტო ვარ და ეს ელექტრომოწყობილობა შეიძლება აღმოჩნდეს საშუალება ჩემი განმარტოებისთვის მოწყვეტისაგან მოწყვეტისთვის რეალობისგან და ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა განსაკუთრებით როდესაც ყებაზე ვსაუბრობ. Რას ვაკეთებთ როდესაც მაგალითად ჩვენს ოჯახის წევრებს ტელევიზორთან ერთად მივართმევთ საკვებს. როდესაც ჩვენ თვითონ ტელევიზორის წინ ვიკვებებით და როდესაც რაც მთავარია ჩვენს შვილებს ვაჩვევთ პლანშეტების სხვა ელექტრომოწყობილობების ეკრანთან კვებას როდესაც ვაჩვევთ. Რასაკვირველია ამან შეიძლება მექანიკურად მათ მიერ მოხმარებული ულუფა გაზარდოს და თუ ბავშვი ჭირვეულობს კვებასთან დაკავშირებით გაგვიადვილოს პროცესი უფრო ადვილად ვაჭამოთ. Მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საშიში გადაწყვეტილება და გრძელვადიან პერსპექტივაში ძალიან მავნე გადაწყვეტილება იმ მარტივი მიზეზის გამო. Კვება არის ინტიმური პროცესი. Კვება მოითხოვს ორგანიზმისთვის მასზე კონცენტრაციას და როდესაც ჩვენ ეკრანს ათვრთავთ ამ პროცესში, როდესაც ჩვენ ტელევიზორთან ვიკვებებით, ჩვენ ორგანიზმს კვებასთან და საკვებთან განმარტოების საშუალებას არ ვაძლევთ. ეს განაპირობებს თავის მხრივ ძალიან ბევრ პროცესს. Მაგალითად, ადამიანის ორგანიზმში დაცულია სამართლიანობის პრინციპი, რაც იმას ნიშნავს, ვინც მუშაობს, ის იღებს მეტ სისხლს, ანუ მეც ჟანგბას და მეც საკვებ ნივთიერებას. Ასე იქცევა ყოველთვის ორგანიზმი, როდესაც ჩვენ ვაზროვნებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ სისხლი ჭირდება ტვინს. Როდესაც ჩვენ კარგად დავნაყრდით, მუდუნების და ძილიანობის განცდა გვეუფლება მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ სისხლი ძირითადად კუჭნაწლავის ტრაქტისკენ მიემართება და აი ასე იცავს ორგანიზმის სამართლიანობას. ერთი წუთი წარმოიდგინეთ, როდესაც თქვენ მირთმევთ კიდეც და მონიტორსაც თვალყურს ადევნებთ. Როგორ მოიქცეს ორგანიზმი? Როგორ დაიცვას ეს პრინციპი სამართლიანობისა და როგორ მისცეს მეორე მხრივ ორგანიზმს საშუალება შეინარჩუნოს მარტოობა, უფრო სწორედ განმარტოვდეს საკვებთან. Იმისათვის რომ ყველა საკვები ნივთიერება იყოს ადეკვატურად მიღებული ორგანიზმში, გააზრებული, ანუ დაშლილი, შეთვისებული და მონელებული. Აი ეს პროცესი ირღვევა, რის შედეგადაც მხოლოდ და მხოლოდ ამჩვევის გამო ადამიანმა შეიძლება ჭარბი წონა და სიმსუქნე დააგროვოს. Წარმოგიდგენიათ, როდესაც ჩვენ არ ვაძლევთ საკუთარ ორგანიზმს საკვებთან განმარტოების უფლებას, ჩვენ უკვე ქმნით რისკს მთელი რიგი პრობლემების განვითარებისათვის. Როდესაც ჩვენ საუბრობთ ადამიანის განმარტოებაზე, მე აუცილებლად გამოვიყენებ მდგომარეობას, რომელიც უკავშირდება ადამიანის პირად სივრცეს კვებაში. Და პირადი სივრცე ყოველთვის არის ხოლმე ჩვენი საუბრის საგანი, განსაკუთრებით დღევანდელი ჩვენი სტუმარი ქალბატონი ხატნა გოგელია არაერთხელ საუბრობდა ჩვენს გადაცემაში ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ კვების პროცესში პირად სივრცეზე, ეს შეიძლება იყოს მაგალითად ჩვენი შვილისთვის საყვარელი თეფში, რომელზედაც არის მოთავსებული მისი საკვები. მას პირადი სივრცის განცდას ეს ავტომატურად უკმაყოფილებს. ეს შეიძლება იყოს ოჯახის თითოეული წევრისათვის გამიზნული ჭურჭელი, რომელიც მისი ჭიქა, მისი თეფში, აი ამ სახელით არის დამკვიდრებული ოჯახში. და თუ მაგიდასთან თავისი ადგილის აქვს, წარმოგიდგენიათ, რამხელა სივრცე უყალიბდება ადამიანს. და აი ასეთი ურთიერთობები საკვებთან და კვების პროცესთან ადამიანს ძალიან სჭირდება. მისგან მოწყვეტა მას დისკომფორტს უქმნის და შეიძლება დაარღვიოს თვითონ კვების პროცესი, რადგან თავისი ჭიქიდან ურჩევნია დალევა, თავისი თეფშიდან უფრო მეტი ხალისით მიირთმევს, რასაც არ გააკეთებს სხვა ნივთების გამოყენების შემთხვევაში და უნებურად მადის ცვლილება, მოხმარებული საკვების ცვლილება, კვების თავის ისებურება, კვების წესი შეიძლება აი ამ სივრცის ცვლილებასთან ერთად შეიცვალოს. Ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ საუბრობთ განმარტოებაზე და მარტოობაზე და აღმოჩნდა, რომ მარტოობა არის ადამიანის კვების ცვლილების ერთ-ერთი წინაპირობა. დიახ, როდესაც დააკვირდნენ ადამიანებს, რომლებიც ასაკის მიუხედავად ცხოვრობდნენ ოჯახში და ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობდნენ ოჯახის გარეთ. Რასაკვირველია, მნიშვნელოვანია ნებისმიერ, ვთქვათ, ინსტიტუციაში გაერთიანება ადამიანების და ხანდაზმულების შემთხვევაში დაკვირვება მაჩვენა, რომ დიახ, ეს შეიძლება დაეხმაროს
მათ, მაგრამ არა ისე როგორც ეს ხდება ოჯახში. ოჯახში ადამიანები უფრო მადიანად შეიძლება შეექცეოდნენ იგივე საკვებს, რომელსაც სხვა სივრცეში შევთავაზებთ, იმ გარემოში, სადაც მათ საყვარელ ადამიანებთან ერთად უწევთ ტრაპეზის გაზიარება. Და თუ ადამიანი მარტო იკვებება, თქვენ გახსოვთ ქართულად როგორ ამბობენ, მარტო კაცი ჭამაშიაც ბრალიაო. Ანუ რეალურად ადამიანი, რომელიც მარტო იკვებება, ამაში რასაკვირველია მეტაფორულად ბევრი რამ არის ნაგულისხმები, მაგრამ პირდაპირი გაგებით თუ აღვიქვათ ადამიანი, რომელსაც სისტემატურად უწევთ მარტო კვების ჯერის მიღება განსხვავებულად იკვებება, ვიდრე ის ადამიანი, ვისაც უწევს ტრაპეზის გაზიარება. Ამიტომ ხმელთაშუა ზღვის კვების მოდელის შემთხვევაში ერთ-ერთი ფაქტორი გარდა ცალკეული პროდუქტების გადანაწილებისა, გარდა მაგალითად ღვინის ზომიერი მოხმარებისა და კვების რეჟიმისა და ულუფის გააზრებისა, აუცილებლად არის მითითებული ხმელთაშუა ზღვის კვების პირამიდასთან. Ცალკეა საგანგებო მინიშნება, რომ ეს არის სოციალურ კომუნიკაციაში მირთმეული საკვები. Ეს იმას ნიშნავს, რომ საერთო ტრაპეზი, საერთო ნადიმი, საერთო სარიტუალო კვება არის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი და სასარგებლო ადამიანისთვის, ვიდრე მარტო კვება. Ასეთ შემთხვევაში ულუფის ცვლილება ან უკიდურესად გაძლიერება კვების, ან უკიდურესად შეკვეცა არის ლოგიკური შედეგი. Და კიდევ ერთი, მარტო კვება, რომელიც ცვლის ულუფას და კვებაში განმარტოება. Ეს გახლავთ კვებითი ქცევის ერთ-ერთი დარღვევა, როდესაც ადამიანს აქვს ხარბი კვება, აი binge eating ასე ქვია ამ ქცევით დარღვევას, როდესაც ადამიანები ერთი მხრივ ხარბად მიირთმევენ და მეორე მხრივ აცნობიერებენ, რომ მათი კვება არ არის ჩვეული და ცდილობენ თვალს მოარიდონ საკუთარი კვების პროცესი. Ასეთ შემთხვევაში ადამიანი შეგნებულად მიდის კვების განმარტოვებისკენ, კვების პროცესში განმარტოვებისკენ, ისევე როგორც მაგალითად ამას გააკეთებდა ხანდაზმული ადამიანი, რომელსაც აქვს პირისღრუს პრობლემები და ის შეგნებულად განმარტოვდება, მაშინაც კი, როდესაც შესაძლოა არ გრძნობს მარტოობას, ირჩევს განმარტოვებას კვების პროცესში იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ პირისღრუს ჯანმრთელობის, პირისღრუს ხარვეზის, ვთქვათ, კბილთა რკალის დეფიციტის და ასე შემდეგ პრობლემების გამო მისი კვების რიტუალი არ იყო საჯარო, თუნდაც ოჯახის წევრებისათვის დასანახი. Და წარმოიდგინეთ ორი მდგომარეობა. ერთი ფიზიოლოგიური, რომელიც დაბერების პროცესს ახლავს, და მეორე, რომელიც კვებითი ქცევის დარღვევას გულისხმობს, გააზრებული განმარტოება, თვალს მორიდება და შენიღვა საკუთარი ხარბი კვებისა. Ეს მნიშვნელოვანი მდგომარეობები გახლავთ ისევე, როგორც მაგალითად განმარტოებასთან ან მარტოობასთან კვე ბაში ასოცირებული პრობლემები. Ადამიანი ამ დროს ცვლის კვების რეჟიმს, ანუ დროში განსხვავებულად იკვებება. Ადამიანი, როგორც მოგახსენეთ, ცვლის ულუფის ზომას და ადამიანი აუცილებლად ცვლის კვების რაციონს. Როდესაც ადამიანი რჩება მარტო, მას შეიძლება ჰქონდეს ძალიან ბევრი ცვლილება კვების კომპონენტებთან დაკავშირებული, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი ცვლილება, რომელიც თვალით შესამჩნევია, ეს არის ცვლილება სხეულის მასისა და ადამიანის სხეულზე ცხიმის გადანაწილებისა, და მეორე, ეს გახლავთ იმ პროდუქტების სასარგებლოდ გაკეთებული არჩევანი, რომელსაც მანამდე შესაძლოა არც თუ ისე ინტენსიურად იყენებდა, ან იყენებდა და ახლა კიდე უფრო ინტენსიურად იყენებს. Ეს არის მაგალითად უფრო მეტი ტკბილი პროდუქტი, უფრო მეტად ადვილად შეთვისებადი ნახშირწყლებით დატვირთული პროდუქტი, მაგალითად ალკოჰოლი. Ეს შეიძლება იყოს მეტი ჩაი და ყავა. Ეს შეიძლება იყოს მეტი ტკბილეული და ნუგბარი. Ეს შეიძლება იყოს მეტი მარილი და მეტი ცხიმი საკვებში. Აგრეთვე გასათვალისწინებელია სწრაფად მოსამზადებელი მშრალი პროდუქტები, რომელიც ხშირ შემთხვევაში აი ასეთი მარტო ან განმარტოებული კვების შემთხვევაში ხდება აუცილებელი ნაწილი კვების რეჟიმისა. Რა აკლდება ადამიანის ორგანიზმს, გარდა იმისა, რომ ას აკლდება კომუნიკაცია, კვებასთან ასოცირებული განცდების გაზიარების შესაძლებლობა, თუნდაც საერთო ტრაპეზის დროს დანაწევრებული კვება, იმიტომ რომ ჩვენ თან საუბრობთ, თან სადღეგრძელოს ვამბობთ, როცა რამდენიმე ადამიანი იკრიბება, და გვაქვს საშუალება, რომ პაუზებით ვიკვებოთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია კუჭნაძლავის ტრაქტისთვის. Ამ თავისებურებასთან ერთად ჩნდება კიდევ
ერთირა. Ადამიანს აკლდება საკვები ნივთიერებები, რომელიც მას ძალიან სჭირდება და რომელიც კიდევ უფრო აღრმავებს მის განცდას მარტოობისა, რადგან ნერვული სისტემა გარკვეული ნივთიერებების ნაკლებობის პირობებში უფრო მეტად მიდრეკილია დეპრესიული განწყობისკენ. Პირველ რიგში ეს არის მცენარეული ბოჭკო, რომელიც ორგანიზმს ასუფთავებს და აი ასეთი კვების შემთხვევაში მცენარეული ბოჭკო ძალიან გვაკლდება. Ის გახლავთ სხვადასხვა სახის მინერალები და ვიტამინები, განსაკუთრებით ეს არის ბეჯგუფის ვიტამინები, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ანტიოქსიდანტები და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის ის მიკროელემენტები, რომელიც გაფანტულია საკვებში. Ამიტომ ბალანსირებული კვება გახლავთ ერთ-ერთი მთავარი გასაღები. Მიუხედავად იმისა, ცალ-ცალკე რა პროდუქტებს გამოვყოთ, ბალანსირებული კვება, სულ ცოტა ხუთი ჯგუფის, ხუთი ფერის პროდუქტის გამოყენება და იმის განცდა, რომ ჩვენ არც ჭამაში ვართ მარტო და რომ კვების გაზიარება, ეს არ არის უბრალოდ სუფრასთან თავმოყრა ადამიანების. ეს არ არის უბრალოდ რიტუალი ან მხოლოდ სადღესასწაულო აქტივობა. ეს ძალიან სჭირდება ადამიანს დღის განმავლობაში ერთხელ მაინც და თუ ამას ვერ ვახერხებთ, კვირაში ერთხელ მაინც, იმისათვის რომ კვება საოჯახო ტრადიციად ვაქციოთ. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი კავშირი კვებისა მარტოობასა და განმარტოებასთან. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ამით ამოიწურა. Მე ხვალ ვილამდე გემშვიდობებით ჯანმრთელობას და დღეგრძელობას გისურვებთ.